Kartulma diplomatiyurma korpusma Vakis Parkşı ucnobi jarskats saplavi Gurguinitshi amko. Parlamentis tavzdomarem David Usupashvilma premier Bidzina Ivanishvilitan da tavdatsvis ministr Irakli Alasaniastan ertad veteranebs fashizmze gamarjvebis dghe miulotsa. Titueuli meore msoplio omis veterani dafasebis ghirsia, ganatsxada David Usupashvilma veteranebis tsinashe sitqit gamoslvis dros. Meore msoplio omis monatsileebs 9 maisi tavdatsvis ministrmats miulotsa. 9 maisi minda miulotso Tel Sakartvelos da განსაკუთრებით ბუნებრივია ჩვენს ვეტერანებს საქართველო მაჩვენა მასიური ჰეროიზმის ყველაზე გამორჩეული მაგალითი. ჩვენ ყველაზე დიდი მსხვერპლი გავიღეთ ჩვენს მოსახლეობასთან შეფარდებით ამ ომში და რა თქმა უნდა ჩვენი ღირსების საქმეა, ხელისუფლების, საზოგადოების ღირსების საქმეა რომ ეს ხალხი ვეტერანები დაფასებული ყავდეს. ჩვენ რაღაც ნაბიჯებს ვდგამთ უკვე ძალიან კონკრეტულს რომ მათი ხვაწლი დაფასებული იყოს, მათი სოციალური პირობები გაუმჯობესებული, მაგრამ ყველაზე უფრო რაც ჭირდებათ ამ ადამიანებს, ეს არის სწორედ ურთიერთობა. დღევანდელ დღეს მიულოცა 9 მაისს ომის მონაწილეებს, სამამულო ომის მებრძოლებს, ყოფილს. ჯამთველად იყვნენ, კარგად იყვნენ, უკეთესი ცხოვრებისთვის ებრძოლათ. Და მშვიდობა ყოფილიყვეს ჩვენ ქვეყანაში. Ახალი მთავრობაა და წესრიგი ყოფილიყვეს, დამყარებულიყვეს ყველა ხალხისათვის, ყველა ერისათვის. Როგორც პრემიერმა ვაკის პარკში შეკრებილი საზოგადოებისადმი მიმართვისას განაცხადა, საქართველოს მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებმა ღირსეულად და ადამიანურად განაგრძონ ცხოვრება. დღესვე ომის მონაწილეებს ფაშიზმზე გამარჯვების 68 წლისთავი აფხაზეთის ავტონომიური მთავრობის წარმომადგენლებმაც მიულოცეს. ვეტერანებს ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე უსურვეს.